სულიპური, ნამდვილი პური. აგერ ჩვენი კახელი ხალხო, ყვარელიდან, ყვარელიდან. გამომარჯოს ყვარელს, გამომარჯოს წელ საქართველოს. Слава Украине, героям слава. Мир нам. ასევე სალმებით ყოველდღიურს. დნეპრში მცხოვრები ზაზა ჯაში და მისი რესტორნის გუნდი, რომელიც უკრაინელ მოქალაქეებს ომის დროს უფასო სადილით უმასპინძლდებოდნენ, ჩვენმა მაყურებელმა ჯერ კიდევ 10 თვის წინ გაიცნო. რუსეთ-უკრაინის საომარი მოქმედებების წლის მთავარ და ყველაზე მძიმე ამბად გადაიქცა. ომი, რომელიც 2022 წლის 24 თებერვალს დაიწყო, დღემდე გრძელდება. Ვენის რომ უკრაინის საერთოდ 100-ზე მეტი რაკეტა მოფინავს ყოველ კვირას. ვერაფრით ვერ შევეგუე ამ ხმებს. Сахли занзарებს, მე იმის მეშე რომ ფანჯრები არ გასწდეს, ფანჯრები არ გაწდეს, რომ ნამსხვრები რო არ შემოვარდეს ოთახში. ზაზა ჯაში თვეების განმავლობაში საკუთარი სახსრებით ეხმარებოდა ქვეყანას, რომელმაც წლების წინ დიდი სიყვარულით მიიღო. დღემდე ცდილობს საქართველოს სახელით უკრაინელებისთვის თავისი წილი სიკეთე გასცეს. საავადმყოფოში, სადაც დაჭრილებია, კვირაში ორჯერ მიგვაქვს პური. ყველა მადლობას გვეუბნება, ასეთი გემრიელი პური ჯერ ცხოვრებაში არ გვიჭამიაო. პური რა თქმა უნდა ესეთია, ჩვეულებრივია, მაგრამ რატომღაც მაგათთვის ძალიან გემრიელია. ხო და აი ამ დღესდღეობით ამით ვეხმარებით, ჩვენ რაც დაჭრილებს ვეხმარებით და რაღაც სამლებს ფულს ვაგროვებთ და პურს ვაძლევთ. იმიტომ რომ ჩვენც არ შეგვიძლია რომ უბრალოდ ასე გავჭერდეთ და არაფერი არ დავაკეთოთ. 2023 წელს ზაზა ჯაში განსხვავებულად შეხვდება. საომარი მოქმედებების გამო ოჯახი ერთად არ ცხოვრობს. ტრადიცია ირღვევა. ახალ წელს ერთად ვერ შეხვდებიან და 12 საათზე საჩუქრებსაც ვერ გაცვლიან. რუსეთ-უკრაინის ომმა მათთვისაც ყველაფერი შეცვალა. რა თქმა უნდა, ჩვენ ყოველ ახალ წელს ერთად ვიკრიბებოდით. ერთმანეთს ულოცავდით ახალ წელს, ნაძვის ქვეშ საჩუქრებსაც დობდით და როცა 12 საათი გათავდებოდა, ყველა მიდოდა ნაძვის ქვეშთან და ხსნიდა თავის საჩუქარს. წელს ესე არ იქნება, რა თქმა უნდა. იცი, როცა ასეთი სიტუაცია ხდება, ჩვენ მეც გძნობ, რომ ერთმანეთ უფრო მეტად გვიყვარს, როგორც ადრე უფრო მეტი გძნობა გვაქვს. Слава Украине, бабушка. ზაზა ჯაშმა უკრაინა ვერ მიატოვა. მიღებული გადაწყვეტილება არასდროს უნანია. უკრაინელებს დღემდე ეხმარება. ამ მიწას ვერ მიატოვებს მაშინაც, როცა ქვეყანაში ყველაზე მძიმე ახალი წელი დადგება. ნაძვის ხელს გვაქვს. ცოტა განათებებს გვაქვს, თოვლის ბაბუას გვიყენია ვიტრინაზე, ყველას ვინც გადის ხელს უქნევს. Ну, ავტომატურად და ეს რაღა რა თქმა უნდა, აბა როგორ სხვანაირად არ შეიძლება. ხალხი რომ ჩვენთან მოდის სტუმრები, უნდა იყოს თავი როგორ სახლში. ეს არის ნამდვილი ქართველი, ნამდვილი სუფთა პოვარი. ისეთ საჭმელებს აკეთებს, რომ ყველა მოდის პრინციპში, იმიტომ რომ მაგამ უნდა გაგვიკეთოს. საკუთარ გუნდთან ერთად ზაზა ჯაში ასე უზიარებს ქართულ სამზარეულოსა და სიყვარულს უკრაინელებს. მათი ემოციები დიდ ძალას აძლევს, რომ ეს კეთილი საქმე გააგრძელოს, არ შეჩერდეს იმ ხალხისთვის, რომელიც რუსეთის აგრესიას დღემდე ებრძვის. სიმართლე გითხრათ, კიდევ ველოდებით რუსულ რაკეტებს საჩუქრად 31-ში ღამე, მაგრამ აი ვცდილობთ, რომ გავინეიტრალოთ როგორღაც ეს გაჭიროება. აუ, იმედია ყველაფერი კარგად იქნება. შილოცავთ ყველას, რა თქმა უნდა, მრავალ და ეს არის სიტყვა, სიყვარული, სიყვარული არ მოგაკლოთ უფალმა. უფლისწყალობა ქონოდეთ თავარია. პატარა საქართველო დიდ უკრაინაში, ზაზა ჯაში თანაგუნდელებთან ერთად ცდილობს ამ სივრცეში მშობლიური განწყობა შემოიტანოს. წინ უკრაინა, добрый вечер, мы из Украины. და უკან ქართული დროშა. და სტუმრები რომ მოდიან, ყველას მოგებით გამარჯობათ. ეს ასია საჭირო. Ну, ესეთი атмосфера ყველა ყველგან და ეს ეცროდ ისო ამზადებ ყველა პატარა ყველა მელოჩი საჭიროა რომ ხახვა იცოდეს. ყველა საფრთხეებზემოები, როდესაც ქართველები ზიან და რომელი საფრთხეებზო პირველი, მეორე, მესამე უნდა დაიდოს. და ეს ყველაფერი ყველა მოდის კითხულობს ძალიან აინტერესებს. Ну, რაღაცნაირად ჩვენ ვცდილობთ რომ ქართული духи გავაკეთოთ რესტორანში. როცა ომი დათავდება, ჩვენთან იქნება დიდი ბანკეტი. ეთყობა მე მგონი რომ მარტო რესტორანში არა ეზოშიც. ჩვენ უკან ეზო გვაქვს, ეზოსაც ავაფსებ და რესტორანსაც. ეს იქნება დიდი სასწაულება და მე მაშინ აუცილებლად დაგირეკავთ. ემოციურია ყველა დღე. მოლოდინი ახალი საფრთხის, მაგრამ ამის პარალელურად არ ქრება გამარჯვების იმედი. 31 დეკემბერს ჩვენ მთელი დღე ვიმუშავებთ. ეს 20 საათიანი სახლია, ყველა მეზობლებს რაღაცა გაუკეთოთ, ლავაში, ხაჭაპური, რაღაც საშლიგი რაღაც და ყველა მეზობლებს პადიეში გადავცემთ და ასევე სამკოთხრის დაჭრილებსაც ესე პატარა პაიკერს გავაკეთებთ ერთჯერად ის მასში ჭურჭელში და ყველას გადავცემთ აუცილებლად რომ ყველას ესე ამოვნოს და აუცილებლად იქნებოდ უკრაინის და ქართველების დროშას ზემოდან და ეგრევე გავაკეთებ გადაცემაზე ეს იქნება პატარა ჩვენთვის რომ ხალხს ვასიამოვნოთ. ახალი წლის ჯადოს ნურ ღამეს ყველა უკრაინელის მთავარი ოცნება საკუთარი ქვეყნის გამარჯვება და კეთილდღეობა იქნება.
პატარობას, როცა ჩვენი წინაპრების სვამდნენ მაგიდაზე მშვიდობას, მე ვერ ხვდებოდი. Rato somden pirlo satelos shvidobas da ekhla me uke zhan qolapets kardak vtebi asirom sakartvelos qos shvidoba khalkh iqos bednieri gemrieli minda ro ukrainis kardi khalkh iqnos shvidoba iqos da chven viqot ertsvanetshi ratsheloba mcidrot kartvel da ukraineli khalkh asi aris da aset iqos didi khnis ganalobashi qvelas gilosavt akhaltses tkens pirada da mtel sakartvelos da chems ukrainasats.